გამოშვების ბოლოს ფესტივალ არდგენ 2012-ის დასკვნითი ტური ფოთში მალთაყვის ტყეპარკში ქართული ფოლკლორისა და ხალხური რეწვის ნიმუშები გამოიფინა. პირველად ფესტივალის 9-წლიანი ისტორიის განმავლობაში სცენაზე ტრადიციულ კოლექტივებთან ერთად დებიუტანტი მუსიკალური ჯგუფებით წარდნენ. ნახეთ რეპორტაჟი ფოთიდან. მიუხედავად ცხელი ამინდისა, ფესტივალი მაყურებლის სიმცირეს არ უჩიოდა და მათ შორის მრავლად იყვნენ უცხოელი ტურისტებიც. ფესტივალით განსაკუთრებით კმაყოფილი ადგილობრივები იყვნენ, რასაც ისინი ქალაქში მსგავსი ღონისძიებების სიმცირით ხსნიან. ღონისძიება, კონცერტი ყოველთვის არის გასროლი, ყოველთვის არის გამიღება, ადგილ რაღაცეები ტარდება, ღონისძიებები მოხარულია. კლევანდელი ჩვენი გამოფენა გამოირჩევა იმით, რომ წარმოდგენილია მხოლოდ 2012-2012 სასწავლო წელს მოსწავლების მიერ შესრულებული საკურსო და სადიპლომო ნამუშევრები. ეს არის ნამუშევრები შესრულებული თექაში, მხატვრული ქსოვის ფაკულტეტის მოსწავლების მიერ შექმნილი ფარდაგები, გობელენები, ხალიჩები, კერამიკის ფაკულტეტმა წარმოადგინა თავისი ნამუშევრები. ფესტივალის ყველაზე უხუცესი შემსრულებელი ანსამბლ მაჭახელას წევრი 80 წლის იაგო უნგიაძე იყო, რომელიც არდგენის დასკვნით ღონისძიებების ფარგლებში სცენაზე უკვე მეცხრე დავიდა და ანსამბლის წევრებთან ერთად მაყურებლის წინაშე ცეკვა ხორუმით წარსდგა. მეცხრე წელია, რომ ამ არდგენში მონაწილეობს და სიხარულით, სიყვარულით, ვეგებებით ამ დღესასწაულს და ჩვენი შესაძლებლობით ყველაფერს ვიყენებ იმისათვის, რომ დღევანდელ დღეს გამოვიდეთ და ჩვენ ყავს ასამბლი მაჭახელა. საზაკორინთელი, რომელიც ფესტივალ არდგენის უცვლელი ხელმძღვანელია, ფოთის ტყეპარკის საფესტივალო პარკად ქცევის იდეით გამოდის. ის, რომ იდეა კარგია და შესაბამისად ამის პოტენციალიც არსებობს, ფოთის მერიც ეთანხმება და იდეის განხორციელებისთვის მზადყოფნასაც გამოთქვამს. ვფიქრობ, რომ ეს ადგილი დაიმკვიდრებს იმ ტრადიციას, რომ ფოთს ექნება, თუ ეს განვითარდება აქაურობა, ფოთს ექნება ძალიან კარგი საფესტივალო ქალაქი, თავისი დიდი ინფრასტრუქტურით და ტურისტულ კულტურული მთელი აი ამ სისტემით. ფესტივალ არდგენის შემაჯამებელი დასკვნითი ნაწილი 21-დან 29 ივლისის ჩათვლით ტრადიციულად თბილისში გიორგი ჩიტაიას სახელობის საქართველოს ხუროთმოძღვრების სახელმწიფო მუზეუმში გაიმართება, სადაც თავს მოიყრის ფესტივალის მიმდინარეობის პერიოდში მოძიებული სხვადასხვა დარგის ტრადიციული კულტურის ნიმუშები.